საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით შენიშვნები აქვთ დამსაქმებელთა ასოციაციაშიც. ექსპერტთა განმარტებით, მუშა პროექტით საპენსიო ფონდში კერძო ბიზნესის ინტერესები გათვალისწინებული არ არის, რაც სისტემის ამოქმედების შემთხვევაში ფარული დასაქმების რისკს გაზრდის. რეალურად უნდა ვაღიაროთ და ვთქვათ, რომ დღეს თუ 20%-ს ვიხდით, ხვალე გვექნება 24% გადასახადი. ერთი, მათ შორის ვთქვათ ამ გადასახადიდან გამომდინარე, გარდა ასე ვთქვათ მორალური ფასეულობებისა, თავად პრაქტიკული ასე ვთქვათ პოზიტივი ამ საქმებისთვის არაფერი არ ჩანს ამ კუთხით. მათ შორის ვთქვათ საკმაოდ ბუნდოვანი შეიძლება იყოს ამ თანხების, ამ აკუმულირებული თანხების რეინვესტირების, ასე ვთქვათ, ნაწილშიც. დაგროვებითი საპენსიო რეფორმის მომხრეა სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელი, თუმცა არა ამ ფორმით. დევიხე ჩინაშვილისთვის გაუგებარია, რატომ უნდა დახარჯო სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2%, თუკი სისტემაში გაწევრიანება სავალდებულოა.